რადიო თავისუფლება და არტარია წარმოგიდგენთ. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, ესაა გადაცემა წახნაგები, მე ვარ ლევან ბერძენიშვილი, რომელსაც მიყავს ეს გადაცემა, ესა ლიტერატურული გადაცემა, რომელშიც ჩვენ გვაქვს რუბრიკები. ერთ-ერთი რუბრიკა არის ექსეგი მონუმენტუმ, ანუ ავაგეთ ძეგლი, ამ რუბრიკას მიმართავთ ხოლმე, როდესაც პოეტური შედევრების განხილვას ვაპირებ და დღეს ვაპირებთ ევროპული ლიტერატურის ერთ-ერთი უდიდესი ლექსის და ძალიან დიდი პოეტის, გიიომ აპოლინერის მირაბოს ხიდის გაანალიზებას. მირაბოს ხიდი არის აპოლინერის ლექსი, რომელიც შევიდა მის ყველაზე ცნობილ კრებულში ლე ალკოჰოლ, ანუ ალკოჰოლები, რომელიც არის, რომელსაც უნდა უმადლოდეს ეს პოეტი თავისი დიდების 90-95% ასე ამბობენ. აპოლინერი არის პოეტი, რომელმაც მთლიანად შეცვალა, ასე ვთქვათ, პოეზია, ეს არის მოდერნიზმის ერთ-ერთი მთავარი ფუძემდებელი. იგი არის მოდერნიზმის, კუბიზმის, ბევრი სხვა მიმართულების, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი პირი. ის არის პიკასოს მეგობარი, ის არის მარი ლორანსენის საყვარელი, ის არის კაცი, რომელიც დააპატიმრეს ჯოკონდას მოტაცების გამო, უსამართლოდ, თუმცა იქ იყო ძალიან საინტერესო ისტორია და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი რამი ცნობილი კაცია. Но ყველაზე უფრო ტრაგიკულად კი იმითაა ცნობილი, რომ მისი სახელი ფრანგულად გიიომ არის იგივე, რაც გერმანული ვილჰელმი. და როდესაც ფრანგები 1918 წელს გამოვიდნენ გერმანიის იმპერატორის ვილჰელმის წინააღმდეგ და ყვიროდნენ ქუჩაში ვილჰელმი ძირს, რაც ისმის ასე ფრანგულად გამოითქმის როგორც გიიომ აბა, მაშინ აპოლინერს მოეჩვენა, რომელიც ესპანური გრიპით იყო ავად და მაგან შეიწირა, მოეჩვენა, რომ ფრანგები გამოვიდნენ და ამბობდნენ გიიომი ქვემოთო, გიიომი ძირსო, ანუ აპოლინერი ძირსო, წადი-წადი თითქოს უმღერეს აპოლინერს და მან ის ძალიან შეაწუხა, ასე შეწუხებული მოკვდა, რაც ძალიან საწყენი არის და სამწუხარო. გიიომ აპოლინერის ეს ლექსი შედის, როგორც გითხარით, ალკოჰოლებში, ხოლო ალკოჰოლები არის მისი მთავარი პოეტური კრებული. ამ კრებულში უამრავი ძალიან ცნობილი ლექსია, იგი ხსნება დიდი ლექსი ზონა, რომელზე ჩვენ ერთხელ უკვე ვილაპარაკეთ. იქ არის უიღბლოდ შეყვარებული სიმღერა, იქ არის ემიგრანტი ლენდ როუიდიდან, იქ არის ძალიან ბევრი შესანიშნავი ლექსი და აი ყველაზე მნიშვნელოვანი კი მეორე ნომრად მიდის ზონის მერე, ანუ ხსნის ფაქტობრივად ზონა არის შესავალი და გახსნა წიგნისა ხდება სწორედ ამ წიგნით, ამ ლექსით, რომელსაც ჰქვია მირაბოს ხიდი. მირაბო, ეს არის ფრანგი პოლიტიკური მოღვაწე, ძალიან ცნობილი და ძალიან მნიშვნელოვანი, იმდენად მნიშვნელოვანი, რომ ფრანგებმა იგი შეიყვანეს პანთეონში და დაკრძალეს. შემდეგ ფრანგებმა გადაიფიქრეს და გამოაბრძანეს პანთეონიდან, მაგრამ მისი სახელობის ხიდი მდინარე სენაზე დარჩა. ვინც პარიში ყოფილა, მან იცის შესანიშნავად, რომ არის ისე იგი ხიდი, რომლითაც ხელოვნებათა და ადამიანის ინსტიტუტის სასახლიდან გადავდივართ იქ, სადაც არის, ასე დგას ეიფელის კოშკი, ხოლო შემდეგ თუ გავყვებით, ასე ვთქვათ, სენას, შემდეგი ხიდი არის მწვანედ შეღებილი რკინის ხიდი, ეს არის მირაბოს ხიდი. მირაბოს ხიდი ორი რამითაა, ნუ სამი რამითაა ცნობილი. ერთი, რომ მირაბო დაკარგა ხალხში წმენა და პანთეონიდან კი გამოაძევეს, მან ხიდი დარჩა, ამით რა თქმა უნდა ცნობილია. მეორე, იგი ცნობილია იმით, რომ აპოლინერის მირაბოს ხიდი არის აპოლინერის მთავარი ლექსი და ყველაზე უფრო დამამახსოვრებელი და ბუნებრივი. აპოლინერი ძალიან მნიშვნელოვანი პოეტია ფრანგებისთვის და ამიტომ ეს ხიდიც მნიშვნელოვანია. და მესამე კვლავ უკავშირდება ამ პოეზიის საკითხებს, უკავშირდება ისევ ამ ხიდის არსებობა. თავის დროზე მეოცე საუკუნის უდიდესმა მწერალმა პაულ ცელანმა, თავის სწორედ პოეტმა, დიდმა პოეტმა, თავის სწორედ ამ ხიდიდან გადახტომით მოიკლა, მდინარე სენაში გადახტა, იმიტომ რომ ვერ აიტანა პლაგიატორობაში დადანაშაულება. რა ხალხია პოეტები, როგორც ხდებით,
ხანდახან ფიქრობ პოლიტიკოსები პოეტები რო ყოფილიყვნენ, რამდენი თვითმკვლელობა გვექნებოდა, ესე იგი სიჩქარე წარმოუდგენელია. წამში ერთი პოლიტიკოსის სიჩქარე წავიდოდა მარტო საქართველოს ჩემი აზრით. მაგრამ არა, ჩვენ პოლიტიკოსები გაცილებით უფრო გამძლეები არიან, ვიდრე პაულ ცელანის ნაირი გენიალური პოეტები. მე ვთვლი, რომ აპოლინერიც არის გენიალური პოეტი და ეს უდიდესი პოეტია. ამიტომ ამ ლექსის პოპულარობა არ არის გასაკვირი. ახლა აპოლინერი რომ ძალიან დიდია იმითაც ჩანს, რომ კაცი, რომელიც არც ერთი წვეთი სისხლით ფრანგი არ არის, რომლის დედა არის უდიდესი პოლონელი შლახტის, ასე თქვა, წარმომადგენელი, ძალიან მაღალი რანგის არისტოკრატი, რომელთაც ნახევარი დღევანდელი ბელორუსია ეკუთვნოდა, სხვათ შორის მიცკევიჩევსთან ერთად ერთი სოფელი ჰქონდა, სხვათ შორის აზიარო, კოსტოვიცკებს და მიცკევიჩევს. აი, კოსტოვიცკი იყო დედის მხრიდან, ხოლო მამის მხრიდან ვარაუდობენ, რომ იგი იტალიელი არისტოკრატის შვილია, რომელსაც ჰქონდა შვეიცარული წარმომავლობა. ანუ შვეიცარელი იტალიელი მამა შეიძლება იყოს. ორი შვილი ყავდა ამ ქალბატონს. გვიან თქვა მათ შვილობაზე თანხმობა, კინაღამ უარი თქვა შვილებზე და შემდგომში აპოლინერი 12 წლის იყო, როდესაც ისინი ჩავიდნენ პარიზში და ჯერ საფრანგეთში და მერე პარიზში და ფაქტობრივად ფრანგი გახდა იმით, რომ ჩავიდა საფრანგეთში, ისწავლა ფრანგული. სხვა შორის მანამდე ბელგიაში იყვნენ, ვალონური ისწავლა ისე კარგად, რომ ვალონურად ლექსებიც კი დაწერა. ანუ აპოლინერის ბიოგრაფია ჩვენ გვილაპარაკია და ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა არის. სიურეალიზმის მამა ყველაფერთან ერთად არის, ძალიან უცნაური პროზის მამა, რომელიც ჩემი აზრით მის პოეზიას არაფრით არ ჩამორჩება და თუ დღევანდელ განვითარებას ვიგულისხმებთ ლიტერატურის, შეიძლება რაღაცაში ზოგიერთ რამეში უსწრებდეს კიდევაც. ძალიან სერიოზული და დიდი პოეტი იყო და დაწერა ეს ლექსი, რომელზეც ამბობენ, რომ ეს არის მისი მთავარი ლექსი. როგორც ხშირად ხდება ხოლმე, მთავარი ლექსი არ არის ყველაზე უფრო დამახასიათებელი ლექსი. ანუ აპოლინერის ცხოვრებაში წერდა ძალიან საინტერესო თეთრ ლექსებს და ძირითადად ვერლიბრებს. ანუ ძირითადად ეს არის თანამედროვე ვერლიბრის ოსტატი, რომელშიც გარდა ყველაფრისა, ყველაფრის გარდა შინაგანი რიტმი ყოველთვის იგრძნობა ხოლმე. მაგრამ ამავე დროს აპოლინერი არის დიდი რეფორმატორი, უყვარდა ისეთი რამები, როგორც ასე ვთქვათ, კალიგრამები. და კალიგრამა არის ისე ბერძნულად სიტყვა სიტყვით ლამაზად დაწერილი, ლამაზი ასოები. სინამდვილეში ეს არის ისეთი გრაფიკული პოეზია, რომელშიც ტექსტი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მთავარია, როგორია ეს ტექსტი გადმოცემული. მაგალითად გადმოცემულია ეიფელის კოშკი ფრანგული ასოებით აშენებული. და ეს იკითხება ჩვეულებრივი ლექსია, მაგალითად პარიზო ენა გამოუყავი და დაერხევათ გერმანელებს, აი ესეთი ფინალი აქვს ამ ლექსს. ეიფელის კოშკი თითქოს ლაპარაკობს: ო პარიზო, ჩემო სიყვარულო, საფრანგეთო, და შემდეგ ომის დროს დაწერილი ლექსია პატრიოტული და ეიფელის კოშკი აგებული არის ამ სიტყვებისგან და ამ ასოებისგან. ასევე მას აქვს მანქანა დახატული ლექსი და სიტყვებით, მას აქვს ესე იგი კერჩი დაჭრილი ფრინველის ფართხალი შადრევანთან და ეს ულამაზესი ნახატი არის გადმოცემული ბგერები. თავის დროზე, როდესაც მე აპოლინერის მოყვარული ვიყავი და ახალგაზრდა ვიყავი, ყველა კალიგრამა მაქვს თარგმნილი კალიგრამისვე ფორმით. და ალბათ დადგება, მაშინ ვერ ვაქვეყნებდით, იმიტომ რომ ამის აწყობა ქართულად შეუძლებელი იყო და ოფსეტურად დაბეჭდვა კი მე არ მინდოდა, ახლა გრაფიკული სურათების დაბეჭდვა. და დღეს დადგა დრო, როცა ეს ხდება შესაძლებელი და მე ვფიქრობ, რომ ზოგიერთი გამოაქვეყნო კიდევაც. აი ამ კაცმა, რომელმაც ამ ვერლიბრით, ამ კალიგრამებით წერა, ერთი ლექსი დაწერა თითქმის კლასიკურად, ანუ თითქმის კონვენციურად. რას ნიშნავს თითქმის? თითქმის ნიშნავს იმას, რომ სინამდვილეში ეს ასე არ არის. ქართულ შეიძლება მოეჩვენოს ეს კონვენციური ლექსია, მაგრამ ფრანგს არა. საქმე ის არის, რომ ფრანგები ძალიან შეზღუდული იყვნენ კლასიკურ ფორმაში. კლასიკური ფორმა მათთვის იყო ალექსანდრიული ლექსი, ანუ 12 მარცვლიანი ლექსი. ფრანგული ენის თავისებურება არის, რომ ემიუე, ანუ ყრუ ე,
არი კითხება ხოლმე მეტყველებასა და პროზაში, მაგრამ პოეზიაში გარკვეულ შემთხვევებში იკითხება და ამიტომ ფრანგული უცებ ხდება ენა, რომელშიც არა აუცილებელი რომ მახვილი იყოს ბოლო მარცვალზე, მახვილი შეიძლება აღმოჩნდეს ბოლოს წინა მარცვალზე, თუ მას ესე ეგრეთებული ყრუ ემოძლებს, რომელსაც რაღაცა პირობები აქვს ამისთვის შექმნილი, რომ თლად ბოლომდე არ დაყრდნეს. ეს იძლევა საშუალება შეიქმნას არა მარტო ერთმარცვლიანი, არამედ ორმარცვლიანი რითმებიც, რაც რა თქმა უნდა ამენის წიაღში ძალიან დიდ სიმდიდრეს იძლევა. Ну ჩვენ ქართველებს სამარცვლიანი რითმები გვიყვარს ახლა და ჩვენი ენა განსხვავდება, მაგრამ იქ ერთი და ორმარცვლიანი რითმებით და ძალიან საინტერესო ალექსანდრული ლექსით იქმნებოდა კლასიკური პოეზია. მაგრამ აპოლინერმა ეს ლექსი დაგვიწერა სხვანაირად. სინამდვილეში არის სამი სტრიქონი, ასეთი სტროფია, ამ სამ სტრიქონში არის 10-10 მარცვალი, ეს უკვე არაფლანგულია, იმიტომ 12-12 უნდა ყოფილიყო, მაგრამ ამავე დროს მეორე სტრიქონი დაყოფილია ასე 4 და 6. ანუ სინამდვილეში გამოვიდა სტროფი, რომელშიც 4 სტრიქონია, პირველში 10 მარცვალი, მეორეში 4, მესამეში 6, მეოთხეში 10 და არის გარითმული და გარითმულია ისე, რომ პირველი, მესამე და მეოთხე ერითმება ერთმანეთს, ხოლო მეორე არა. და გასაგებია, რომ სინამდვილეში 3-10 მარცვლიანი გამოდის, მაგრამ მეორე 10 მარცვლიანი გატეხილია აუცილებლად 4-ად და 6-ად. 5-ად და 5-ად არა. Ну, თლად ქართულ 10 მარცვლიანს არ გავს. და ყველაფერ ამას ახლავს რეფრენი. ორ სტრიქონიანი რეფრენი. ამ სტრიქონებში გამოყენებულია ეგრეთ წოდებული იმპერი, ანუ კენტი მარცვლები, რაც ფრანგულისთვის უჩვეულოა, მაგრამ ჯერ კიდევ ვერლენმა გვითხრა de la musique avant tout et chose pour cela préfère l'imper, ანუ მუსიკა უპირველეს ყოვლისა და ამისთვის გამოიყენა კენტი მარცვალი. აი რა ვერლენმა რეფრენისთვის გამოიყენა კენტი მარცვალი, 7 მარცვლიანი არის მისი რეფრენი, 2 7 მარცვლიანი სტრიქონი არის გარითმული ერთმანეთთან. და ეს რითმები საკმაოდ ისეთი რითმებია, ძვირფასი რითმებია ფრანგულის თვალსაზრისით, ორმარცვლიანი რითმები. როგორც გითხარით, ჩვენ ქართულმა შეიძლება ორმარცვლიანი რითმი არ ჩავთვალოთ ძალიან ძვირფასად, იმიტომ რომ სამიანი და მეტი გვინახავს, მაგრამ ფრანგულისთვის ორმარცვლიანი რითმები სერიოზულად მდიდარი რითმებია და ლექს აძლევს ძალიან კარგ შესანიშნავ კეთილმოვანებას. გარდა ამისა გამოყენებულია, რა თქმა უნდა, შესანიშნავათა გამოყენებული ბგერწერა, აპოლინერი დიდი ოსტატია. მე წავიკითხავ ამ ლექსის მწკარედულ თარგმანს. მირაბოს ხიდის ქვეშ მიედინება სენა და ჩვენი სიყვარული. საჭიროა თუ არა რომ გავიხსენო, რომ სიხარული მოდის ყოველთვის ტკივილის შემდეგ. ესაა პირველი სტროფი, რომელსაც მოსდევს რეფრენი. მოვიდეს ღამე, ჩამოხკრა საათმა, დღეები რბიან, მე ვრჩები. შემდეგ მოდის მეორე სტრიქონი, მეორე სტროფი. ხელ ჩაჭიდებულები ვრჩებით პირისპირ, მაშინ როცა ჩვენი ხელების ხიდის ქვეშ მიედინება, მარადიუმ ზერათაგან ასე დაღლილი ტალღა. და რეფრენი, მოვიდეს ღამე, ჩამოკრა საათმა, დღეები რბიან, მე ვრჩები. სიყვარული მიდის, როგორც ეს მედინი წყალი, სიყვარული მიდის, რა ნელია სიცოცხლე და რა დაუუკებელია იმედი. მოვიდეს ღამე, ჩამოკრა საათმა, დღეები რბიან, მე ვრჩები, გადის დღეები და გადის კვირები, არც გასული დრო, არც სიყვარული არ დაბრუნდება, მირაბოს ხიდის ქვეშ მიედინება სენა. მოვიდეს ღამე, ჩამოკრა საათმა, დღეები რბიან, მე ვრჩები. ეს არის ლექსი, რომელმაც აპოლინერს მოუტანა უკვდავება. ჩვენ შეგვიძლია ახლა დავიწყოთ მისი გაანალიზება. რა თქმა უნდა, ეს ლექსი უპირველეს ყოვლისა უმშვენიერესი არის თავის მშობლიურ ენაზე, სადაც ახლა მე ჩემი ფრანგულით უბრალოდ ჟღერადობა რო გაიქონოს ხალხმა პირველ სტროფს და რეფრენს მაინც ვიტყვი. Le bon Mirabeau, Mirabeau's ხიდი. Sous le pont Mirabeau coule la Seine et nos amours. Faut-il qu'il m'en souvienne? La joie venait toujours après la peine. Vienne la nuit, sonne l'heure, les jours s'en vont, je demeure.
და მე გზერდება ლემენ და ლემენ რესტონ ფასა ფას და დიკე სულ პონ დენ ობრაფას დეზეტერნე რეგარდე ლონ დე სილას და ასე შემდეგ. ეს ლამაზესი ლექსი უნდა გავაანალიზოთ. გავაანალიზოთ ასე, ჩვენ ვთქვათ რა გეგმით არის დაწერილი ტექსტი. პირველი სტროფი, სიყვარულის გამოწვევი ადგილი არის დასახელებული ესა მირაბოს ხიდი პარიში, რომელიც აღძრავს მოგონებას. არის ხალხი, რომლისთვისაც სიყვარულის ხიდი თბილისში აღძრავს მოგონებას და არის აპოლინერი, რომლისთვისაც მირაბოს ხიდი აღმოჩნდა მოგონების აღძრული. მეორე სტროფში არის წარსულში ჩაძირვა და კავშირის გამოწვევა, მესამეში არის სიყვარული რო გარბის, ამაზე ლაპარაკი, მესამეში მეოთხეში არის ნათქვამი რო სიყვარული კი არა დროც გარბის და სენა არის ამ ლექსის მთავარი მოქმედი გმირი, რომელიც აგონებს პოეტს თავის დაკარგულ სიყვარულს. ახლა ნახოთ ლიტერატურული თვალსაზრისით როგორია ეს ლექსი აგებული. ჩვენ ნახოთ პოეტური ფორმა, როგორც ითქვით, არის 4 სტროფი და დისტიქის ფორმის, ანუ ორსტრიქონიანი რეფრენი. სტრიქონის იმ პირველ სტროფში რომ პირველ მეორე მესამე მეოთხე სტროფებში რომ სტრიქონების აგებულება ასეთია: 10 მარცვალი, 4 მარცვალი, 6 მარცვალი, 10 მარცვალი. ფაქტობრივად 3 10-მარცვლიანი, ოღონდ მეორე გაყოფილია 4-6-ად. რაც შეეხება რეფრენს, ჩვენ უკვე ვთქვით, არის კენტ-მარცვლიანი, კერძოდ არის 7-მარცვლიანი სტრიქონები, რომელიც ადასტურებს ვერლენის მიგნებას მუსიკალურობის არსებითობაშიცე, რომ მუსიკალურობას იწვევს კენტი სტრიქონები. ამის შემდეგ უნდა აღნიშნოთ ბარემ ისიც, რომ პირველი სტრიქონები ბოლო სტრიქონსში მეორდება. მირაბოს ხიდის ქვეშ მიედინება სენა, იწყება ლექსი და მეოთხე სტროფი მთავრდება მირაბოს ხიდის ქვეშ მიედინება სენა. შტაბეჭდილება ისეთია, რომ ამის შემდეგ ხელახლა დაიწყება ლექსი. ანუ პირდაპირ მირაბოს ხიდის ქვეშ მიედინება სენა დამთავრდა ლექსი და ამას უნდა მოყვეს სინამდვილეში და ჩვენი სიყვარული და ანუ ხელახლა უნდა დაიწყოს ლექსი, რაც იმას ნიშნავს, რომ ლექსის ციркуლობა, ციркуლარობა, მისი განმეორებადობა და თავისთავში რეკურსია აღნიშნული არის. ასე, ანუ ეს უსასრულო ლექსია სინამდვილეში, როგორც უსასრულოდ მიედინება მდინარე სენა. და რეფრენი ხშირი განმეორება ქმნის მონოტონიის შტაბეჭდილებას, ჩივილის შტაბეჭდილებას და აახლოებს ლექს კლასიკურ სამდურავის ლექსთან. არის ასეთი ლექსები, ჩვენ ქართველები ამას ძალიან კარგად ვიცნობთ, სოფლის სამდურავზე დაწერილ პოეზიას, განსაკუთრებით გურამიშვილის შემოქმედებაში. ეს ჩვენ თქვით პოეტურ ფორმაზე, ახლა ვთქვათ ტექსტის ორაზროვნებაზე. პუნქტუაცია არ არის და ფრანგულისთვის უჩვეულო 10 მარცვლიანია გამოყენებული, რომლითაც ფრანგების აზრით ლექსის წერა არ შეიძლება. ანუ აზრი მასში ვერ თავსდება და ყველაფერი ეს იწვევს მრავალგვარი წაკითხვის შესაძლებლობას. რა თქმა უნდა, თუ პუნქტუაცია არ არის, თქვენ თვითონაც ხვდებით, რომ წინადადება შეიძლება სხვადასხვანაირად იყოს გაგებული, ნებისმიერი წინადადება. გააჩნია სად დავსვამ ახლა მე წერტილს და მძიმეს. თუ მე ვიტყვი, რომ მირაბოს ხიდის ქვეშ მიედინება სენა და ჩვენი სიყვარული და აქ ვიტყვი, რომ გავჩერდი, მაშინ ერთი წაკითხვა. ხოლო თუ ვიტყვი, რომ ჩვენი სიყვარული საჭიროა, ეს მეორე წაკითხვა. უნდა გავიხსენო და რა არის საჭირო, რომ გავიხსენო, თუ უნდა გავიხსენო, რომ სიყვარული და ასე შემდეგ. ანუ ორმაგი წაკითხვები და სამმაგი და ოთხმაგი წაკითხვა ყოველთვის გარანტირებულია, როდესაც არ არის პუნქტუაცია. ნებისმიერ ენაში პუნქტუაცია აწესრიგებს აზრს და როცა არ არის პუნქტუაცია, იქნება მრავალი აზრი. ანუ ჩვენ პუნქტუაციას გულისხმობთ იმ ადგილებში, სადაც ჩვენ გვინდა და ჩვენ დავინახავთ არა ერთ, არამედ 500 ლექს დაწერილ სამ ერთი ლექსის სახით. აი პუნქტუაციის მოხსნა რას ნიშნავს სინამდვილეში. ამავე დროს აქ არის დროის ორაზროვნება. დომინანტული არის აწმყო, მაგრამ აშკარა არის, რომ ეს მარადიულ დროშიც ხდება. ახლა ამ წუთას მიმდინარეობს მდინარე, ეს ნიშნავს, რომ მიმდინარეობს მდინარე ყოველთვის. გუშინაც, გუშინწინაც, ყველაც, ზეგაც და 1000 წლის შემდეგ, მილიარდი წლის შემდეგაც, ნუ სანამ დედამიწა არის, მანამდე სენა მიედინება. ამავე დროს აქ გამოყენებული არის ძალიან საინტერესო ფორმები დროითი ფრანგული გრამატიკის თვალსაზრისით. ერთი არის ჩვეულებრივი აწყოს ინდიკატივი,
ხრობითი კილო, ხოლო შემდგომში არის კავშირებითი. მოვიდეს ღამე, დარეკოს საათმა, დაჰკრა საათმა, ეს ყველაფერი არის გარკვეული სურვილის გამოხატვა, იმიტომ რომ ეს არ არის აუცილებელი, რომ ასე მოხდეს. შეიძლება არ მოვიდეს და შეიძლება მარადიულად მიედინებოდეს დინარე. რაც შეეხება წყლისა და სიყვარულის მდინარებას. ეს არის კაცობრიობა, რაც არსებობს იმის მერე ვიცით, ჩვენ რომ დინება დროსთან არის დაკავშირებული და სენა მიედინება, ეს ნიშნავს, რომ დრო გადის. მაგრამ სიყვარულის მიმდინარეობა, რომ წყალთანაა დაკავშირებული, ეს ჩვენ ქართველებმა ძალიან კარგად ვიცით. როცა რუსთაველს უნდა გვითხრას, რომ ახლა ჩვენ მიჯნურს და ვინახავთ, იგი იტყვის, რომ წყლის პირას იჯდა კაცი და ცრემლებს ხვიდაო. ანუ წყალს ხას გაუსვამს, როგორც გარეთა ფლანგში, როგორც არის მდინარე, რომელიც პირასაც ის გმირზის, ისე შიდა შიგნითაც წვიმა მოდის, ანუ ტირის. და რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან კარგად ხედავთ, რომ ეს უბრალო კაცი არ არის და ეს არ დასტირის იმას, რომ 25 ფენინგი დაკარგან რაღაცა, შეყვარებული არის და შეყვარებული ყავს დაკარგული. და წყალი, როგორც ასეთი ლირიკული ელემენტია, რომელიც დროდინარებას გადმოცემს, და ამავე დროს სიყვარულის აღმნიშვნელია და აქ ამ წყალს აქვს თავის სახელი. ეს ამ მდინარე სენა. ამის მერე მოდის უამრავი მოძრაობის ზმნა. ამ პატარა ლექსში სულ მოძრაობის ზმნებია. არის მაგალითად პას მიდის, კულ მიედინება, სანვა მიდიან, მიედინება სენა, სიხარული მოდის, მოვიდეს ღამე, დღეები რბიან, მიედინება ტალღა, სიყვარული მიდის და ასე შემდეგ. წარმოიდგინეთ, რომ ყველა სტროფი გაძეძგილია მოძრაობის აღნიშნელი, ყველა სტრიქონი, ყველა სტროფი მოძრაობის აღნიშნული ზმნებით არის დატენილი. ამის მერე არის ანაფორა, ძალიან მნიშვნელოვანი, როცა განმეორებები ხდება და ანაფორა არის არც. არც სიყვარული, არც გასული დრო აღარ დაბრუნდება. გამოყენებულია პერსონიფიკაცია. თვითონ მდინარე პერსონიფიცირებულია, ანუ გაპიროვნება გვაქვს აქ. წარმოიდგინეთ, რომ ნათქვამია, რომ ტალღა, რომელიც დაიღალა. მე შეგახსენებთ, როგორ იყო ეს ლამაზად ნათქვამი. ხელჩაჭიდებულები რჩებით პირისპირ, მაშინ როდესაც ჩვენი ხელების ხიდის ქვეშ მიედინება მარადიულ ძერათაგან ასე დაღლილი ტალღა. დაღლილი ტალღა, რა თქმა უნდა, პერსონიფიკაცია, გაპიროვნება, ტალღა დაიღალა, ეს ნიშნავს, რომ სიყვარული დაიღალა და აქვე გვაქვს ძალიან ლამაზი სონორული ექო. არ ვიცი, დარგმელებს ყოველთვის უდგათ ხოლმე ასეთი ამოცანა, რა უყოთ ამას? აი, რა უნდა უყოთ იმასე, რომ მან თქვა ასეთი რამ, რომ ნელია სიცოცხლე და რა დაუოკებელია იმედი. რა ნელია სიცოცხლე, რა დაუოკებელია იმედი, რაც ფრანგულად ჟღერს აი ასე: Come la vie lente et comme l'espérance violente. და ნახეთ, რა არის აპოლინერი, რა არის ოსტატობა. მას აქვს, ესე იგი, vie lente, სიცოცხლე არის ზანტი, სიცოცხლე არის ნები, და მას აქვს იმედი, არის დაუოკებელი, violante. ორი სიტყვა: violante e violante. Violante და violante გახლავთ ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, სონორული ექო, და ეს არის ამავე დროს შესანიშნავი რითმები ფრანგულისთვის, წარმოუდგენელი. იმიტომ რომ თქვენ შეხედეთ ახლა ეს 4-მარცვლიანი რითმა, ფრანგულში 4-მარცვლიანი რითმა კი არა, 2-მარცვლიანიც კი ძალიან იშვიათია. ამას რომ კითხულობთ, ჩვენ უნდა ვიგრძნოთ დაახლოებით ის, ჩვენ თუ ფრანგი ვართ, ჩვენ ვიგრძნოთ იმ ოსტატობას, რომელსაც ვგნოთ, როცა გალაქტიონი ამბობს, დატეს მოდენის სოფლის მადონა და ყვავილები გიიადონა. შენთვის გაეკრა ჯვარზე იესო, სულო ჭაობზე უნოტ იესო. აი ეს არის violante e violante. ეს პოეტები ერთმანეთს რო შეხვედროდნენ და რო ქონოდათ შანსი ერთმანეთისთვის გაეზიარებინათ, ასე ვთქვათ, არსენალი მათი, ეს იქნებოდა უდიდესი შეხვედრა, ეს იქნებოდა უდიდესი გაზიარება, იმიტომ რომ ოსტატობის თვალსაზრისით აქვთ რა უთხრან ერთმანეთს. გასაოცარი ადგილი არის ეს ადგილი, მოგეხსენებათ.
ამის შემდეგ განმოცემულია დასრულებული სიყვარული, გამოიხატება დასრულებული სიყვარული, და არის ნოსტალგია და არის სენტიმენტები ამასთან დაკავშირებით. აქ არ შემიძლია არ გავიხსენო ისევ გალაკტიონ და ისევ მისი თავარი, ერთ-ერთი თავარი იდეა სიყვარულის დასრულებისა და სიყვარულის წასვლის შორ ელვებს ხრება და კლავ ელვებს შენი მანდილი ამ უდაბნოში, თოვლის უდაბნოში, რომ ქალი დაიკარგა, ის აქ მდინარე სენის მდინარეებაში დაიკარგა. ჩვენ ვიცით, რომ ამ ხიდზე გაეყარნენ ერთმანეთს ადამიანები. ეს პოეზიაში არის ძალიან მნიშვნელოვანი სახე. აპოლინერის მერე დიდი დრო გაივლის და მარინა ცვეტაევაც პაემა კანცას ხიდზე გამოათხოვებს ერთმანეთს შეყვარებულებს და იქაც იქნება წყალი და იქაც იქნება, რომ ამ წყალში იძირება სიყვარული კაქტონიად კარაბლი, როგორც გემი. ისე ჩაიძირება სიყვარული. აქ კიდე წყალს გაყვება სიყვარული მარი ლორანსენისა და აპოლინერის სიყვარული 1907-1912 წლები. იცით რა, როგორც ადამიანები გვტებიან და არის ხოლმე დაფა და ამ დაფაზე აწერია, რომ იცოცხლა იყო, დაიბადა, გარდაიცვალა, დაახლოებით ასე უნდა იყოს ამ მირაბოს ხიდზე, ჩემი აზრით, სიმბოლურად, სადღაც პატარა ქვა დადებული აპოლინერისა და მარი ლორანსენის სიყვარული. დაიბადა 1907 წელს, გარდაიცვალა 1912 წელს, წყარო, მირაბოს ხიდი, აპოლინერის შედევრი. ალბათ მრავალმა მილიონმა ფრანგმა წარმოთქვა ეს სიტყვები, ეს ლექსი მირაბოს ხიდზე. ბევრი შეყვარებული შეხვდა ერთმანეთს ალბათ მირაბოს ხიდზე და იქ შეფიცეს ერთმანეთს ერთგულება. მე მეეჭვება, რომ იქ რომელიმე შეყვარებული და გამოეთხოვა ერთმანეთს, იმიტომ რომ საშიში ადგილია გაიხსენეთ პაულ ცელანმა, რა ჩაიდინა მაგ ადგილას და მაგ გამოთხოვება ნამდვილად არ ღირს. ლექსისში ყველაფერთან ერთად, ამდენ მოძრაობასთან ერთად, ამდენ მოძრაობის ერთად, არის უძრაობა გამოხატული ორი რამით. პირველი, ყველაფერი მიედინება და დგას სტატიკურად ხიდი. თან ეს ხიდი არ არის უბრალოდ მირაბოს ხიდი, ეს კიდე ჩვენი ხელების შეერთებით შექმნილი ხიდია. გაიხსენეთ მეორე სტრიქონი, ხელჩაჭიდებულები დგავართ პირისპირ და ჩვენი ხელების ხიდქვეშ მიედინება დაღლილი ტალღა. ხიდი, ეს არის უძრაობის სტაბილურობის ნიშანი და ამავე დროს პოეტი არის თავისი მილულსნული ტკივილით ამ ხიდზე, იმიტომ რომ ყველაფერი მიდის მე ვრჩები. ანუ ნახეთ როგორ არის სინამდვილეში სიყვარულის ამბავი თურმე. სიყვარულის ამბავი თურმე ასეა, რომ შეყვარებული მიდის, სიყვარული მიდის და შენ ვერ მიდიხარ. ანუ სიყვარული მიდის აღნიშნავს, რომ ეს მინდა, რომ შენგან ვიღაცა წავიდა. ეს აღნიშნავს, რომ შენში რაღაცა წავიდა. აპოლინერის ამ ლექსის მთელი ძალა იმაში კი ამ მდგომარეობს, რომ ოდესღა ჩვენ გვიყვარდა ერთმანეთი, ახლა აღარ გვიყვარდა, წავიდა და მე წავედი. არა. ოდესღა ჩვენ გვიყვარდა ერთმანეთი, არ არის აქ ნათქვამი. აქ ნათქვამია, რომ ოდესღაც იმასაც ვუყვარდი მე, ხოლო მე მიყვარს მარადილად, იმიტომ რომ ჟ დომერ მე ვრჩები. ანუ აქ წასი მკვდარ სიყვარულზე არ არის ლაპარაკი. აქ ლაპარაკი არის შეყვარებულის წასვლას, ზუსტად ისე როგორც გალაქტიონის თოვლში. ხანდახან გვეუბნებიან, განსხვავება პოეტებს შორის ახლა დაახლოებით ისეთი შეკითხვაა, რომ რა მნიშვნელობა ახლა ნოკიათი ვილაპარაკებ თუ იმით და ის ტელეფონი იქნება თუ ეს ტელეფონი. სიყვარულზე ორივე ლექსი, სამივე ლექსი, ახლა ამ პოეტის და იმ პოეტის ლექსებს შორის რა განსხვავება? განსხვავება ისაა, რომ პატარა პოეტები ლაპარაკობენ უკვდავ სიყვარულზე, ხოლო დიდი პოეტები ლაპარაკობენ უკვდავ სიყვარულზე. სიყვარული არასოდეს არ გვხვდება. სიყვარული არ გვხვდება, შეყვარებულები მიდიან. მაგრამ პოეტისგან ვერავინ ვერასოდეს ვერ წავა. ის მას ისეთ ძეგლს უგებს, ხო, წავიდა მარი ლორანსენის ასე ამქვეყნიური ფიგურა. მაგრამ როგორ მარი ლორანსენი წავიდა აპოლინერისგან, ხო, კარგი მხატვარი იყო და ვიღაცამ შეიძლება დღეს გაიხსენოს, რომ მისი ნატურმორტები და მისი განსაკუთრებით აკვარელი დღესაც მეტნაკლებად პოპულარულია. მაგრამ ვერავინ ვერასოდეს ვერ გაბედავს მარი ლორანსენზე ლაპარაკს იმის აღნიშვნის გარეშე, რომ იგი აპოლინერს უყვარდა.
Ანუ მარი ლორანსენის თავარი ნიშანი მის ცხოვრებაში არის, რომ იგი ოდესღაც უყვარდა გენიოს. თვითონაც შესანიშნავი ნიჭიერი ქალი იყო, მაგრამ ამ სიყვარულმა იგი მარადიულად მიაჯაჭვა მირაბოს ხიდს, აი ამ სტრიქონებს და ამ მოგონებებს. ასე რომ იგი წავიდა ფიზიკური არსება, ფიზიკური არსებისგან წავიდა, მაგრამ მის სიყვარული ვერსად ვერ წავიდა. დაპოლინერთან იგი დარჩა. ლექსი ერთდროულად არის ტრადიციულიც და ნოვატორული. შეიძლება ამიტომ არ ყველაზე პოპულარული, იმიტომ რომ მარტო ნოვატორული ლექსები ძალიან ძნელი აღსაქმელი იქნებოდა ბევრისთვის. ხოლო ტრადიციული ლექსებს უბრალოდ ეს პატიოსანი კაცი არ წერდა. Ну, მეტნაკლებად ტრადიციული კატრენები დაწერა, პირველი წიგნი ჰქონდა ბესტიარიუმი, ცხოველები აღწერა 4-4 სტრიქონად, მე განსაკუთრებით კარგად მახსოვს და დამახსოვს და აკლემზე დაწერილი მისი შესანიშნავი ლექსი avec le quatre dromadeur dont Pedro Alfa Rubira courir demande et l'admira. თავისი 4 იმით რა ქვია აკლემითო დონ პედრო ალფა რუბეირამ ქვეყანა შემოურბინა და მეც იგივეს ვიზამდი 4 აკლემი რომ ყოლოდაო. შესანიშნავი ლექსია, ესეთ ბესტიარიუმი აქვს დაწერილი მეტნაკლებად კლასიკური ფორმით, მაგრამ რა თქმა უნდა სხვა ასეთი რამ მას არ უქნია, როგორც ხა დიდი ტრადიციის დამანგრეველი კაცი იყო. ტრადიციები ამ ლექსშიც ჩანს. ეს არის წყალი და დრო, ერთმანეთთან გაიგივებული რომანტიზმი, პოეტი რო უძლურია დროსთან, ეს ტრადიციული პოეზიიდანა. ამავე დროს არის ელეგიური რეგისტრი გამოხმობილი, ეგეც ტრადიციულია. პოეტის დისტანცირება უკვე ცოტა არატრადიციულია, იმიტომ რომ ნახეთ, თავიდან იყო ჩვენი სიყვარული. მიედინება და მიედინება სენა და ჩვენი სიყვარული. ნოზამოხ სიტყვა სიტყვით იქნა თქმა ჩვენი სიყვარულები. ხოლო 21-ე სიყვარულში, სტრიქონში, უკვე სიყვარული ხდება უბრალოდ ლეზამოხ, სიყვარული ან სიყვარულები, მაგრამ არა ჩვენი სიყვარულები. პოეტი დისტანცირდა ამ სიყვარულისგან. ეს უკვე თანამედროვე პოეზიის ხერხებია. იწყება მეთი, როგორც ეს ტრადიცია იყო, გავიხსენო და მთავრდება იმით, ინდივიდუალობა გადადის ზოგადობაში. ესეც ტრადიციისგან განსხვავებულია და მეორე მოდერნულობის აშკარა ნიშანი, პრევალირებს აწმყო. წარსულში გვიყვებიან ხოლმე პოეტები. წარსულში მივდიოდი, ვიყავი, მითხრეს, უთხარი, მთავაზობდით, დები ვარდთ, დაამბობდით, ლანდებით, თქვენ ისეთი კარგი ხართ, თქვენ პოეტი ბრძანდებით, ნახეთ, თავაზობდით, წარსული, ხშირი არის ხოლმე კლასიკურ პოეზიაში. აქ კიდევ პრევალირებს აწმყო. ახლა ამ წუთას რა ხდება? ეს აპოლინერი არის. მოძრაობა და უძრაობა შეჯახებულია ერთმანეთს ისე ძლიერად, რომ ილიამ რომ დაწერა თერგი და მყინვარი, ან ბარათაშვილმა რომ დაწერა ჩინარი, იმ დროინდელისგან განსხვავებულია, იმიტომ იქ არის მოძრაობა და სტაბილურობა, აქ არის მოძრაობა და ვითომ სტაბილურობა, სტაბილურობა ინგრევა და მოძრაობა იყინება, საოცრება არის. იქ თუ ვინმე მიდის, მიდის, აქ მე ვრჩები. სხვაჩვენ ჩინარზე მინდა ვთქვა, ძალიან გული მწყდება, რომ ბევრს არ ესმის ამ ლექსის, არა და აპოლინერი გაიგებდა კარგად. რაზეა ლაპარაკი? ლაპარაკი არის უკვდავებისა და მარადიულობისა და წარმავლობის სიყვარულზე. წარმავალი რო უკვდავებას მიეწვის, ბარათაშვილმა საოცრად გითხრა. მირაბოს ხიდი თვითონ ეს ფიგურა და ჩინარი ხე? დაახლოებით ერთნაირი პოეტური ფიგურები გამოდის, იმიტომ რომ მათ მიელტვიან ეს მდინარენი, მაგრამ ისინი არ პასუხობენ ამ სიყვარულს, ანუ ამ სიყვარულებს შანსი არ აქვს, სტაბილურობის შანსი არ აქვს. ბარათაშვილი, ვინც ვერ გაიგო, შეიძლება ახლა ამ მოსახვევიდან, ასე ვთქვათ, აპოლინერის გადასახედიდან უკეთ გაიგოს და სამი ელემენტი, სენა, დრო და სიყვარული, აქცია ერთად აპოლინერმა, ანუ მან მოგცა სამება. ჩვეულებრივ ასე არ ხდებოდა ხოლმე. ჩვეულებრივ ორის გაერთიანება ხდება და ინტეგრაცია ხდებოდა კლასიკურ პოეზიაში და აპოლინერმა გაამრავლა და კიდევ ერთი რამ. აპოლინერის ამ ლექსში არ არის გამოყენებული თანამედროვე ცხოვრების არც ერთი ელემენტი, რაც ასე უყვარს.
ზონაში არის თვითფრინავები, პილოტები, დაცინვა რომის ეკლესიის ადმირო, იგი მოდერნულია, რა თქმა უნდა, პიუს მეათეზე მოდერნული ვინ იქნება და სხვა, გაზეთები, ტაბლოიდები და სხვა. აქ არა, არც ერთი თანამედროვე სიტყვა. იმიტომ რომ აპოლონელს უნდოდა ძველი კლასიკური არსენალით შეექმნა ახალი პოეზია. ეს შეუძლებელია, სწორედ ეს შეუძლებელი მან შეძლო.